თემო გეგე. ჩვენ ნამდვილი დიდოსტატი მზანდები კახური იუმორისა და მოდი შენებური ვერსია შემოგვაშველი ხარტულებისა. ნიხა მოდის ბირჟაზე დაბოღმი. ეგრევე დაბოღმი. დაბოღმელია და მაგაცები რა იყო რა ბიჭო სულაც არის ჩემი საქმე. რა იყო? ბიჭო ერთი მეზობელ სოფელში ერთი ხალი ყავ საყვარელი და ჟუჟუნა ქვიანო რა და ეთყობა არის უკვე იმენი ხანია ისაცავაცო რომ ღამე თურმე უხავ სიზმარში ჟუჟუნა ჟუჟუნა დავიძახიო მეგრევა ოჯახიო მეგრევა აი არის რა ეფს აღარ მიგონებ მაგაცება აი მაგარი ჩიგისრეო და გასწავლით რა რას ვასწავლით რას არის აიღეო კატის კლუტი მიიყვანე და ჟუჟუნა და არ ქვია. თან მოეფერები და ჟუჟუნა გამე იძახი კლა პლუს ეფერებიო. თქვენ გაიხარეთო მოკლედ აქეი მაყველა სამი თვე სიწყნარე. ერთი 4 თვე გავიდა მოდის დაბოღმილი. რა იყო რა მოგივიდაო? სულაც არის ჩემისა. რა ღია საქმეოდა? მარომ ლეპი მაიყვანა და უშაგი და არ ქვია. შენ და ოჯახი. ნიხას მოუგდა ცოლი. მარო, გადაეცვალა. დაიჭირა, როგორც ეკატრებოდა ერთი წელიწადი, არაფერი სახში, შავები ეცვალა, როგორც. დავიდა ერთ წელი და მაგაცები ებენენ, ბიჭო, მიხაო, არც იგებს მოხუცი ხარო, კაცო. წოდე ხარ მარტო, დაეცვა გინდაო საჭმლის, რაღაცა დასუფთა და გინდა და აი ვანიო, სორი, ერთ წელი ხო იგულოვეო რა. დაფიქრა და კიო, მაგრამ აი ხა მე მაგისავი არა მაქვს რა. ბიჭო, შენაო თუ თანახმახარო. შენ თუ თანახმახარო, ჩვენ გავაკეთეთ მაგ საქმეს, შენ თუ თანახმახარო. თანახმავარო და რო გადიოდე ოცახიდან და დაუძახე, მაიცა, მაიცაო. თუ მაინც უნდა მამიძებნო საცოლეო, იქნებო 100 წამიანი ნახოთ. 100 წამიანი. 100 წამიანი. რატო და ბიჭო მაროსო ასტმა ქონდაო და იმდენი წამლი დიქჩება ის ეგრა მოგიწები ნაღდაბავ ქუთაისში მოხდა აჰა მეგობარი მოფრინავს ქუთაისში ხო იცი ძალიან ისეთი ცოტა იაფია და ყველა ის მოფრინე და საფრაგეთე მოფრინე და ახვდი და ვიცი რომ ამის 3 საათზე 4 საათზე ჩამ ქუთაის არ გავდივარ, გამოდივარ, რომ დრო გავიდე და ახლა დრო რომ გავიყო, თან მომიდა და ტუალეტში შევე. გევარ ახლა ის ვართან მარტო ვარ, გონია და შემოვიდა ქალბატონი, რომელიც ალაგებს და ასუკებს. ნუ აი არ არის არერიდებ, არა ის ყველა დააკაკნოს, არა არა შემოვიდა ჩვენ. ეხები ას. გააღო კუის რაღაცა. უპე შეღა შევიდა და დაიწყო გინება. ნუ არ შეიძლება ეს რა ჯიშის ხალხი ვარ ქართველები არ მიყვარს ის უფთავე ეწყობა ჩასალესხი ხო აი ეს მოკლეს ის წერიკებს იმართებს აღარ შემილია რაღაცა და ეხლა შეწუხდი რა ქალბატონებს კი რო გამოვიდა და ქალბატონებს კი იქნებ სამსახური შეიცვალოს მეც კი რა შეხედე ვერაო ავიაციას ვერ უღალატ ეს სამსახურია ავიაცია ვერა ვერა ავიაცია მაგრამ